Შეხვედრას ახალქალაქში ესწრებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაცია გოუჯგუფის როგორც ადგილობრივი, ასევე ნინოწმინდელი და ახალციხელი აქტივისტები. Საინტერესო თემები ბევრია, თუმცა როგორც აღმოჩნდა ყველაზე მეტად ადგილობრივ რეპორტიორებს სწორი მიდგომის პოვნა უჭირთ. Დეტალურად იქნა განხილული პრიორიტეტული საკითხები და ვისაუბრეთ მთავარი გმირის შერჩევის აუცილებლობაზე. Იმისათვის, რომ მომავალში გოუჯგუფის აქტივისტებს უფრო სრულყოფილად შეძლებოდათ ადამიანური ისტორიის წარმოჩენა, თითოეული მათგანი ცოტახნით თავად იქცა გმირა და რეჟისორის კითხვიდან დასმულ შეკითხვებს უპასუხა. Ტრენინგის მეორე ეტაპზე ნაჩვენები იქნა რამდენიმე უხარისხოდ გადაღებული ფილმი. Მოქალაქე რეპორტიორებს საშუალება მიეცათ თავად აღმოეჩინა და აეხსნა სტუდია თვითმხილველის თუ რომელ მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდნენ ისინი. Ამის შემდეგ ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ოფისში შეკრებილი სტუმრები გაეცნენ კამერასთან მუშაობის ძირითად პრინციპებს. Seminaris bolos treningze mosul qela mokhalake reportiors gadaetsa studia tvitkhilvelis mier momzadebuli ganakhlebuli gitkhvari.